12 წლის ასაკში რიგის ოპერისა და ბალეტის თეატრთან არსებულ ძალზედ პრესტიჟულ სკოლაში მიიღეს. ეს დედის სიკვდილამდე ერთი წლით ადრე მოხდა. მან მშობლებს განუცხადა, რომ საბალეტო სკოლაში სწავლის სურვილი ჰქონდა. პირველ წელს სხვებისგან თითქმის არაფრით გამოირჩეოდა, მაგრამ სურვილმა და მონდომებამ იმდენი შეაძლებინა, რომ თანატოლები დაეჩრდილა. მიხეილ ბარიშნიკოვის სამშობლოდან წასვლის შემდეგ გაჩნდა აზრი, რომ მისი ინდივიდუალურობა ვერ ეგუებოდა მკაცრ აკადემიზმს. რუსულ ბალეტს უკვე დაკარგული ჰყავდა თავისი ვარსკვლავები, ნატალია მაკაროვა და რუდოლფ ნურეევი. ბარიშნიკოვიც 1964 წელს სამუდამოდ დაემშვიდობა სამშობლოს, ოჯახს და მეგობრებს. იგი პირველად 1970 წელს გაემგზავრა საგასტროლოდ ლონდონში. ბევრი იცეკვა, წარმატებაც დიდი ჰქონდა. აი მაშინ იგრძნო, რომ მხოლოდ პეტერბურგში არ სარგებლობდა წარმატებით, თურმე დასავლეთშიც აფასებდნენ. მიხაილ ბარიშნიკოვი ერთნაირი წარმატებით ფლობდა როგორც კლასიკურ, ისე განსხვავებული სტილისტიკის თანამედროვე რეპერტუარს. მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში მისი პარტნიორები იყვნენ ჩვენი დროის გამოჩენილი ბალერინები. ცნობილი ბალეტმეისტერები მისთვის სპეციალურად გავდნენ ახალ სპექტაკლებს. თეატრთან ერთად კანადაში გასტროლების დროს, ტორონტოში ერთ-ერთი სპექტაკლის შემდეგ, ბარიშნიკოვმა ზგავს დააღწია თავი თაყვანის მცემლებს. სწორედ მაშინ გადაწყვიტა დარჩენილიყო უცხოეთში. თავდაპირველად მან მოღვაწეობა დაიწყო ამერიკის ერთ-ერთ სახელგანთქმულ თეატრში, სადაც უმთავრეს კლასიკურ რეპერტუარს ეკავდა. ათას 1978 წელს კი მან დატოვა ფიე და ნიუ-იორკ სიტი ბალეტში გადავიდა. ბარიშნიკოვის სიტი ბალეტში გადასვლამ დიდი მღელვარება გამოიწვია, რადგან კლასიკოს მოცეკვავეს ახლა ძალები უნდა მოესინჯა სრულიად ახალ ხელოვნებაში, რომელსაც ჯორჯ ბალანჩინის ბალეტი ჰქვია. ბალანჩინი და ბარიშნიკოვი 1978 წლის სექტემბერში შეხვდნენ ერთმანეთს. ერთ-ერთ სატელევიზიო კომპანიას ბალანჩინის ქორეოგრაფიის ჩანაწერების რეტროსპექტივა უნდა მოეწყო, სადაც მთავარი პარტია უნდა შეესრულებინა ბარიშნიკოვს. ამ როლმა ტრიუმფალური გამარჯვება მოუტანა, რის შემდეგაც თავისუფლად დაიმკვიდრა ადგილი ნიუ-იორკ სიტი ბალეტში. იგი ბოლონდროინდელი დადგმების უცვლელი პრემიერი იყო. ბალანჩინის სიყვარული და მისი ტრადიციების ერთგულება ბარიშნიკოვმა სიტი ბალეტიდან წასვლის შემდეგაც შეინარჩუნა. ორკესტრი, იუპიტერები, გრიმის სურნელი, პუბლიკა და შეგრძნება იმისა, რომ სრულიად განსხვავებული ადამიანი ხარ, ელვისებურად გრყვნის. თუმცა ბალეტი საკმაოდ პრესტიჟული პროფესიაა, რომელიც ნიშნავს კარგ ფულს, კარგ მდგომარეობას და 20 წლით გარანტირებულ სამსახურს. ეს სიტყვები მიხეილ ბარიშნიკოვს ეკუთვნის.